მოგეს ალმები ძვირფასო რადიუმის მნელებოგ, თავაზობ ტრადიციული ქალაქისა და კულტურულ ჰუმანიტარული ფონდის ოხუმის მიერ მომზადებულ გადაცემას. პროექტი გენდერული საკონსულტაციო საბჭოები ქალთა როლის ამაღლება რეგიონებში სოციალური ცვლილებებისათვის დაფინანსებულია გაეროს ქალთა ორგანიზაციის გენდერული თანასწორობის ფონდის მიერ. პროექტის ფარგლებში გაიმართა ქუთაისის, სენაკის, ოზურგეთის მუნიციპალიტეტების გენდერული საკონსულტაციო საბჭოების ქსელური შეხვედრა. ვესაუბრება ფონდს ოხუმის თავმჯდომარე ქალბატონი ალა გამახარია. На самом деле проект заканчивается, но это проект, который будет продолжаться теперь уже, так сказать, всю нашу оставшуюся жизнь. И мы очень рады, что мы могли достигнуть главных своих целей и задач. Это внесение поправки в закон. Не каждый проект достигает таких результатов. Не в каждом проекте мы можем, так сказать, завершить проект, включив нашу работу уже в законы. Сейчас это уже достигнуто. 28 апреля подписана президентом поправка в закон, она уже работает, вступила в силу, это главное наше достижение. Но кроме этого, я думаю, что какие бы законы мы ни принимали, главное, как они будут работать. А мы сделали многое для того вместе с гендерными советами трех муниципалитетов, чтобы слово «гендер», гендерная политика были приняты уже как нормальное явление, как рабочее явление. Это работает уже сегодня. И опыт этой работы показал, что это очень важно, и это очень нужно. Мы видим, как расширились полномочия женщин в муниципалитетах, как они могут влиять на процесс принятия решений. Мы видим, как гендерные потребности женщин учитываются уже в местной политике, как они учитываются в местном бюджете. Это очень большие достижения. Насколько стали женщины активны гражданского общества. Гражданское общество, в свою очередь, тоже почувствовало, что они могут что-то менять. И они могут вносить свои предложения. Это предложения рассматриваются. Я не могу сказать, что все так идет гладко и все хорошо, прям как по написанному. На самом деле это нелегкий процесс. Процесс трудный. Каждую рекомендацию приходится доказывать, что это очень важно, это нужно, но только, так сказать, в процессе диалога решается, достигается истина. Поэтому сам процесс, это, так сказать, это замечательно уже, что он идет. Диалог между гражданским обществом и местным самоуправлением, властью, он уже очень активный, и этому способствовали гендерные советы. Гендерные советы немножко будут в другой структуре работать, но это мало что меняет, потому что сама работа уже, она как бы пошла, она уже настроена. Поэтому я думаю, что путь проложен, и теперь наша дорога, хоть и тернистая, но все равно она будет, так сказать, вести нас в хорошее, хорошее наше будущее. Наталья Хубова, Сенакис муниципалитетис гендерული საკონსულტაციო საბჭოს წევრია. Მოგახსენებათ, გენდერული საკონსულტაციო საბჭო 3 წელიწადია მუშაობს საქართველოს სინამდვილეში 4 მუნიციპალიტეტში და ეს ფუფუნება, მე ასე ვიტყვი, ერგო სენაკს ერთ-ერთს, რომელმაც ამ 3-წლიანი მუშაობის შედეგად ფიქრობ, რომ დადო მნიშვნელოვანი და ხელშესახები შედეგი. პირველ რიგში, ეს იყო ახალი ინსტიტუციური მექანიზმი, რომელიც ადგილობრივ ხელისუფლებასა და საზოგადოებას შორის თანამშრომლობის კლასიკურ მაგალითს წარმოადგენდა. ამ პერიოდის განმავლობაში ერთობლივად განხორციელდა არაერთი ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, რომელმაც საზოგადოებაში გააჩინა იმის მოლოდინი, რომ ეს ნამდვილად გვჭირდება. და ნამდვილად გვჭირდება იმ გაგებით, რომ გენდერული მიდგომების და დანერგვის გარეშე არ შეიძლება იყოს და მიაღწიო იმ შედეგს, რასაც თითოეული მოქალაქის აზრის გათვალისწინება და ჩართულობა ჰქვია თვითმმართველობაში. და ჩემი აზრით, ის კვლევა, რომელიც სოხუმის დაკვეთით ჩატარდა და გენდერულმა საკონსულტაციო საბჭომ დადო უზარმაზარი შედეგი, რომ გამოიკითხა დაახლოებით 1000 რესპონდენტი, სხვადასხვა მიზნობრივი ჯგუფების წარმომადგენლები, რომელთა საჭიროებების კვლევამ დაგვანახა თუ როგორ უნდა წარიმართოს თუნდაც სოციალური პროექტები. Ну, გარდა იმისა, რომ მარტო სოციალური, არამედ ინფრასტრუქტურული პროექტებში ჩართვა, ასევე სოციალურად მგრძნობი არის სენსიტიური სოციალური ბიუჯეტის შესაქმნელად იყო ძალიან მნიშვნელოვანი შედეგი. ეს მუშაობა, სანამ დაიგეგმა რეკომენდაციებიდან პროექტებამდე, იყო ძალიან დიდი გზა, იყო ძალიან დიდი მუშაობის შედეგი, რომელიც საბოლოოდ აისახა ბიუჯეტში. ფიქრობთ, რომ არ უნდა დასრულდეს ეს პროექტი, უნდა გაგრძელდეს და შედეგებიც სახეზე იქნება. დიდი მადლობა პროექტს, დიდი მადლობა ფონდის ხელმძღვანელობას, იმ გუნდს, რომ
რომელთან ერთად გვიწევდა ამ სამწლიანი რთული სამუშაო პროცესი. ახალი საკანონმდებლო ცვლილება ბუნებრივია სენაკის მუნიციპალიტეტის სინამდვილეში განხორციელდება გაცილებით უფრო მარტივად, იმიტომ რომ გარკვეულად ფონდმა სოხუმა მოსამზადებელი სამუშაოები ფაქტიურად ჩაატარა. ანუ ასე თუ ისე ჩვენ მზადავართ აი ამ ცვლილების მისაღებად, რომელიც ალბათ იქნება ყოველდღიური თვითმართველობის მოხელის საქმე, ჩვენ უკვე ნახევარი საქმე თითქმის გაკეთებული გვაქვს და გაცილებით ადვილად განხორციელდება ეს მეტად საჭირო საქმე. დალიკა ჩიბაია სენაკის გენდერული საკონსულტაციო საბჭოს წევრია. მის ინიციატივით არაერთი საინტერესო პროექტი განხორციელდა. ერთ-ერთ მათგანზე დღესაც მიმდინარეობს მუშაობა. მოუსმინოთ მას. გენდერული საკონსულტაციო საბჭო სენაკის მუნიციპალიტეტში და ზოგადად საქართველოში მე ვფიქრობ ეს იყო სრულიად ახალი სიტყვა და ახალი მოდელი გენდერული თანასწორობის დამკვიდრებისათვის, რომელიც ძალიან კარგად მიიღო საზოგადოებამ და საკონსულტაციო საბჭოების მიერ დაწყებული მუშაობა და ყველა პროექტი, რომელიც ჩვენ განვახორციელეთ, მართლა ძალიან ის მასშტაბური და დიდი შედეგი დასრულდა. მე მინდა ყურადღება გავამახვილო ფონდის სოხუმისა და ადგილობრივი მთავრობის მიერ ერთობლივად დაფინანსებული პროექტი სამოქალაქო განათლება გენდერული თანასწორობისა და ჯანსაღი ცხოვრებისათვის სენაკის სკოლამდელი ახსნის გაერთიანებაში. პროექტი მიზნად ისახავდა სკოლამდელი ახსნის დაწესებულებებში დასაქმებული ახალგაზრდა პედაგოგების, ახალგაზრდა მშობლებისა და მათ შორის ახსასდელებთან ისეთი მუშაობის ჩატარებას, რომელიც მათ მოამზადებდა როგორც გენდერული თანასწორობისთვის, ასევე ჯანსაღი ცხოვრების წესის დამკვიდრებისთვის. პროექტი იმდენად არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი, რომ დაფინანსდა ადგილობრივი მუნიციპალიტეტის ბიუჯეტიდან ნაწილობრივ, რა თქმა უნდა, ვინაიდან თვითონ სკოლამდელი ახსნის გაერთიანება არის საბიუჯეტო ორგანიზაცია, რომელსაც ქმნის ადგილობრივი თვითმართველობა და მას აქვს ყველა ბერკეტი იმისთვის, რომ იზრუნოს და უზრუნველყოს სკოლამდელი ახსნის დაწესებულებების, როგორც ახსნელების, ასევე იქ დასაქმებული ადამიანების სწორი მიმართულებით განვითარება. სურათი გაქვდა ძალიან, ასე ვთქვათ, შემაშფოთებელი იმ კუთხით, რომ ძალიან ბევრმა ქალბატონმა არიცოდა ის უფლებები და უფლებებით შეეძლოთ მათ გამოეყენებიათ გენდერული ძალადობის ნებისმიერი შემთხვევის დროს. ვფიქრობ, რომ ეს პროექტი იყო ძალიან წარმატებული, რადგანაც მას მოყვა ორი პროექტი, რომელიც ისევთანა დაფინანსებით ხორციელდება. ჩვენ განვავრცეთ ეს პროექტი სოფლის მოსახლეობაში, ახალგაზრდები გადავამზადეთ და თვითონ მოახდინეს ინფორმირება და განავრცეს საზოგადოებაში თუ რა როლი ეკისრება თანასწორობას და მთავრობის დონეზე რა პოლიტიკის გატარება არის შესაძლებელი იმისთვის, რომ მინიმალურად შევამცირდოთ, ასე ვთქვათ, ძალადობის სხვერპლი და ძალადობრივი ზემოქმედებები. ეხლა ვიწყებთ ახალ პროექტს ისევ სოფლის სკოლამდელი ახსნის გაერთიანების თანამშრომლებისთვის და მშობლებისათვის, ის რაც პირველი პროექტი იყო, მისი ანალოგი იქნება. ვფიქრობ, რომ 2017 წლის 1 იანვრიდან უკვე საკანონმდებლო ორგანოს მიერ დაწესებული კანონმდებლობის ძალაში შედის გენდერული თანასწორობის საბჭოების შექმნა თვითონ საკრებულოებში. ჩვენ ყველანი მზად ვართ ვითანამშრომლოთ სურვილის მიხედვით, რა თქმა უნდა, საზოგადოებრივ საწესებზე, მაგრამ ჩვენი გამოცდილება, განათლება, რაც ფონდის სოხუმის მიერ ამ 3 წლის განმავლობაში მივიღეთ, ეს არ უნდა იყოს დაკონსერვებული. ვისაუბრებ ქუთაისის გენდერული საკონსულტაციო საბჭოს წევრი მამუკა მუდელაძე. მე ვთვლი, რომ 3 წელი ამ საქმისთვის არც ბევრია და არც ცოტა, და ის რაც უნდა მომხდარიყო, რომ თემა გააქტიურდა, შეიქმნა სამუშაო ძალიან მოქნილი ჯგუფები, ახერხებენ კარგად თანამშრომლობას და ეს თანამშრომლობა ხშირი მაგალითებით აისახა ბიუჯეტის დონეზე, როდესაც რამდენიმე საკითხის ფორმირება ბაღებთან დაკავშირებით, სოციალურად დაუცველებთან დაკავშირებით მოხდა მათი ასახვა ბიუჯეტში. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ადგილობრივმა ხელისუფლებამ უფრო მეტად მიიტანა გულთან ეს თემა, რასაც ქვია გენდერული თემა. იყო ადრეული მაგალითები, როდესაც ეს თემა ღიმილსაც იწვევდა, მაგრამ ეს არის ჩვეულებრივი მომენტი, როდესაც ქალბატონის, მამაკაცის უფლებები უნდა იყოს დაცული, არ უნდა იყოს ისეთი მუხლი თუნდაც ბიუჯეტში, როდესაც ან მამაკაცი, ან ქალი არის დისკრიმინირებული. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მოახერხა ბევრი კვლევის ჩატარება გენდერულმა საკონსულტაციო საბჭომ, რომელიც ზუსტად გვაჩვენებდა რა პრობლემები გვაქვს ამ კუთხით ქუთაისში და ამ პრობლემებზე დაყრდნობით შემუშავდა წინადადებათა პაკეტი. წინადადებათა პაკეტიდან რამდენიმე საკითხი უკვე აისახა ბიუჯეტში. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მოახერხა მცირე ინიციატივების ხარდაჭერა ამ საბჭომ, მაგალითად როგორიც არის ახალგაზრდული კონფერენციები ამ თემატიკაზე, ბავშვთა ბანაკი, სპექტაკლი გენდერულ თემატიკაზე, რომელიც ცოტა ხანში
მთლიანად საქართველოში და მე ვფიქრობ რომ ძალიან ინოვაცია არამარტო საქართველოში და მოხდება სპექტაკლის შემუშავება და ჩვენება პატარა ბავშვებისთვის თოჯინების სპექტაკლის და ამ მეთოდით ბავშვებს უფრო სახალისოდ ასწავლიან ისეთ საკითხებს როგორც არის უფლებები რომელიც მათ უნდა ჰქონდეთ ადრეული ასაკიდან გაცნობიერებული. მისი თქმით, ქუთაისის თოჯინების თეატრი უკვე ამზადებს ახალ სპექტაკლს სახელწოდებით გოგონა პირიმზე, რომლის პრემიერა სექტემბერში გაიმართება. ასევე მნიშვნელოვანია საზოგადოების ცნობიერების ამაღლება, მაგრამ პირველ რიგში უნდა მომხდარიყო გააზრება, როგორც არასამთავრობო ორგანიზაციებში, ასევე ხელისუფლებაში, რა არის ეს პრობლემა და რა შეიძლება გაკეთდეს. ამის შემდეგ საზოგადოება უნდა ჩაერთოს, საზოგადოებრივ ცნობიერებას აქ არ შეიძლება მარტო ერთ მხარეზე ვიმუშაოთ, ჩვენ მარტო ხელისუფლების საქმეა, ან მარტო საზოგადოებრივი ორგანიზაციების საქმეა. მთლიანად საზოგადოების ჩართულობის გარეშე ეს თემა ვერ მოგვარდება. ხშირია შემთხვევა, როდესაც რაღაც სტერეოტიპული დამოკიდებულების გამო ხდება პრობლემა და ამ პრობლემას სჭირდება ზუსტად საზოგადოების ცნობიერება, საზოგადოების ჩართულობა და საზოგადოება თუ არ იქნა ამ კუთხით გააქტიურებული, არც ერთი თემა მოგეხსენებათ ისე არ კეთდება. ამიტომ მე ვთვლი, რომ სამომავლოდ უფრო მეტი სამუშაო არის საზოგადოებასთან, ჩვეულებრივ უბრალო მოქალაქეებთან, მათ უნდა გააცნობიერონ ეს არსი და რაც უფრო კარგ მეთოდებს მოვძებნეთ ჩვენ რომ რა არის ეს პრობლემა და როგორ მივაწოდოთ ამ პრობლემის არსი მოსახლეობას, როგორ ჩავრთოთ ყველა ამ პრობლემის გადაწყვეტაში, ეს არის ხვალინდელი დღე და სამუშაო და მე ვთვლი რომ საზოგადოებრივი საბჭოები არ შეწყვეტენ თავის საქმიანობას და სექტემბრიდან აუცილებლად განახლდება ახალი იდეებით, ფიქრობ რომ ხარდაჭერილიც იქნება დონორების მიერ, ესეთ კარგი ქსელი ნამდვილად არ უნდა შეჩერდეს. რაც უფრო ვიაქტიურებთ, რაც უფრო გავააქტიურებთ ამ თემას, მით უფრო დარჩება მოგებული საზოგადოება. აქ ხშირად ასოცირება ხდება, რომ გენდერი აუცილებლად ქალის პრობლემა. კლასიკური მაგალითი, რომელთაც დისკრიმინირებულია მამაკაცები და რომელსაც ჭირდება მუშაობა პარლამენტში და მე 2-3 წლის წინ პირველი მან დავსვი ეს საკითხი პარლამენტთან შეხვედრის დროს. მამაკაცების საპენსიო ასაკი არის განსაზღვრული 65 წლით. ქალბატონები გადიან 60 წლის ასაკში. მამაკაცები უფრო ცოტა ხანს ცოცხლობენ, ასე რომ დაჩაგრულები არიან მამაკაცები და 5 წელს გვაკლებენ. საპენსიოს. ეს არის გასასწორებელი, ეს არის ყველაზე კლასიკური მაგალითები, როდესაც ყველა მამაკაცი ზარალდება და ამ კუთხით, მამაკაცების კუთხითაც ძალიან ბევრია სამუშაო. და აუცილებლად უნდა გათანაბრდეს, ოღონ არ უნდა აიწიოს ასაკი 65 წლამდე, პირიქით უნდა დაიწიოს 60 წლამდე და მამაკაცებს და ქალბატონებს უნდა გავიდნენ თანაბარი ასაკით. მე, როდესაც დავსვე საკითხი ამ შეხვედრაზე, ესწრებოდა ქალბატონი მანანა კობახიძე, ეკა ბესელია და კიდევ სხვა პარლამენტარები, მათ ცოტა ღიმილიც მოგვარა, მათ რომ მამაკაცებს ეხებოდა, მაგრამ კონტრარგუმენტი არავის არ ჰქონდა და განსხვავებული აზრი. მაგრამ ამას ჭირდება ხა ბევრი მუშაობა საზოგადოების მხრიდან. მოუსმინოთ ოზურგეთის მუნიციპალიტეტის გენდერული საკონსულტაციო საბჭოს თავმჯდომარეს ლელა ნაცვალაძეს. სამი წლის განმავლობაში ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი პროექტი განახორციელეთ. ოზურგეთის მუნიციპალიტეტმა დღემდე უკვე 8 პროექტი განახორციელა. მინდა გითხრათ, რომ საზოგადოება გენდერის მნიშვნელობაც არის ცოტა. სიტყვა გენდერი სასაცილოდაც არ ყოფნიდა და ძალიან აღიზიანებდა ძალიან ბევრ ადამიანს, მაგრამ ჩვენ მივაღწიეთ მას, რომ გენდერული პოლიტიკა სწორედ გენდერულმა საკონსულტაციო საბჭომ ჩამოაყალიბა. და უზურგეთის მუნიციპალიტეტში ის რომ ცნობიერება ავამახლეთ საზოგადოების და ჩვენ გადავწყვიტეთ რომ პირველი პროექტი სწორედ ახალგაზრდების ცნობიერების ამაღლების და შევიდეთ სკოლებში და სკოლებიდან დავიწყეთ აი ეს მოქმედებები. ამიტომ ჩვენ თვლით რომ გასაკეთებელი მართლა ძალიან მეურია, იმიტომ რომ აუცილებელია არა მარტო ახალგაზრდებში თანამდებობის პირობის ცნობიერების ამაღლებაც და ძალიან ბევრი პროექტი უნდა განხორციელდეს იმისათვის რომ საზოგადოება დაიტანოს საზოგადოებას სწორად გაიგოს რა არის გენდერი და მათ უნდა იცოდნენ რომ ეს არ არის მხოლოდ ქალის უპირატესობა, ეს არის ორი სქესის მქონე ადამიანების თანაბარი უფლებები. რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს გენდერული კუთხე, არ არის პრობლემები ჩვენს მუნიციპალიტეტში, იმიტომ რომ საუბარ ხელისუფლებასა და სამოქალაქო სექტორს შორის განსაკუთრებით გენდერულ საკონსულტაციო საბჭოს შორის არის ძალიან კარგი, იმიტომ რომ ყველა ის პროექტი, რომელსაც ახორციელებ, ძირითადად თანადამფინანსებელი არის ქალაქის მერია ან რაიონული მუნიციპალიტეტის დამთვრდელობა. ამიტომ პრობლემას ვახელებ ერთმანეთს ვიგებ ის ურთიერთ შეთანხმების მემორანდუმი, რომელიც გენდერულ საბჭოსა და აი ამ მუნიციპალიტეტებს შორის გაფორმდა. ქსელურ შეხვედრას ესწრებოდა გელა კობალაძე, ოზურგეთის საკრებულოს თავმჯდომარე. კითხვაზე რამდენად მნიშვნელოვანია გენდერული საკონსულტაციო საბჭოს ფუნქციონირება და რა გაკეთდა საინტერესო გვიპასუხა. ჩვენ აქტიურად თანამშრომლობს გენდერულ საბჭოსთან, ფონდს ოხუმთან აქვს მემორანდუმი გაფორმებული, რომელიც გაფორმდა 2015 წლის დასაწყისში. ძალიან კარგი პროექტები განახორციელეს ჩვენი გვერდში,
გამოხატება მათ შოუს პროცესში თვითონ მე გახლავართ ამ საკონსულტაციო საბჭოს წევრი გახლავართ და აქტიურად თანამშრომლობთ აი მათ განვითარებებთან განხორციელებულ პროექტებთან დაკავშირებით ძალიან დიდი როლია მათი ამ საქმიანობაში ძალიან განსაკუთრებული საკითხები და იმეც ვიტყვით რომ ირინა საჯაია ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს სამანდატო საპროცედურო და იურიდიულ საკითხთა კომისიის თავმჯდომარეა. იგი თვლის, რომ გენდერული საკონსულტაციო საბჭოს მუშაობიდან გამომდინარე ფიქრობ, რომ ჩვენ ტრენერებად უფრო გამოვდგებით, იმიტომ რომ ამდენი ხანია ეს პროექტი და ძალიან საინტერესო პროექტია, გენდერული საკონსულტაციო საბჭოს 3 წელია უკვე არსებობს. ჩვენ რამდენიმე ძალიან საინტერესო პროექტი განვახორციელეთ ამ ორგანიზაციასთან ერთად და როცა იქნება და ახლა უკვე კანონში დევს პირდაპირ, ჩვენ ფიქრობთ, რომ დავეხმარებით სხვა მუნიციპალიტეტებს თუ მომართავენ დასახმარებლად. ქუთაისის სენაკის ოზურგეთის მუნიციპალიტეტის გენდერული საკონსულტაციო საბჭოების წევრები თვლიან, რომ საკმაოდ წარმატებას მიაღწიეს საზოგადოებრივი ცნობიერების ამაღლების მხრივ. პროექტის დასასრულის მოახლოების მიუხედავად, ისინი შემდგომშიც აპირებენ აქტიურ თანამშრომლობას გენდერულ საკითხებზე ყველა შესაბამის სამსახურებთან. თქვენ მოისმინეთ რადიოზული ქალაქისა და კულტურულ-ჰუმანიტარული ფონდის ოხუმის მიერ მომზადებული გადაცემა, რომელზეც ჟურნალისტი ლია ხარაბაძე მუშაობდა.